როგორ გურში ჩაიჭერი ორჯერ ხო? კი, პირველი იყო მოკლედ. მომეხით. ერთი იყო მოკლედ. აი, გაგრას. ავტობანზე. ესე იყო ხო? ესე იყო. აჩქარების ზოლი და უნდა გადმოსულიყავი ავტობანზე. და კარგად არ გავხედე სარკეში მანქანა მოდიოდა და გამოვარდი რა და იმ მანქანას მოუწია დატორმოზება ცოტა რესკა. გადაგარჩინა? გადამარჩინა, მთლად არ გადამარჩინა, მაგრამ გამომცდელმა ჩათვალა, რომ არ ვქენი. ნუ საავარიო შექმნა. საავარიო შექმნა. აჰა. გადმოსულა. ეგ იყო ერთი. მეორე იყო მივიდიოდი ტრასაზე და რომ უნდა გადასულიყავ შენელების ზოლში. ტრასაზევე დავიწყე შენელება და იგივენაირად უკან მანქანას მოუწია ტორმოზი. ეგ იყო მეორე ჩაჭრა. ანუ შეაწუხე გორელები და გორელები და გაგაძევეს გორიდან. მის მერე გორში ვეღარ ჩადიღავ. გორში ვეღარ ჩადიღავ.